როგორ განხორციელდა სოფლის მხარდაჭერის პროგრამა ახალციხის მუნიციპალიტეტში, სად და რატომ ვერ დასრულდა პროექტით გათვალისწინებული სამუშაოები? Რო იყო ასეთი ოთხი პროექტი? სოფელი, სადაც პროგრამის განხორციელება არც კი დაწყებულა. ის რაც სოფელს სრულდა, ფაქტორი ესეთი საკაჩი მოძებული ვერ იქნა. ამდენად რაღაც ნონსენსში ჩავარდა მოსახლეობას და ფირმას და იძულებული ვიყავით, რომ ეს შეკულება გაუქმებულიყო. Და სოფელი, სადაც გამოვლენილი პრიორიტეტით ყველა უკმაყოფილოა. ბატანის მოქალაქე მოსახლეობის ყველა ვინც კი გამოიკითხა, ჩვენ მომოდინს გამოიკითხა, ისინი ამბობენ, რომ არც პრიორიტეტი მოსწონდა, არც შესრულებული სამუშაოები. მოსახლეობის პასიურობა, რაც შეეხება მოსახლეობის აქტიურობას, ნამდვილად ნაკლებია მათი აქტიურობა და არ უაძლევს იმ საშუალებას, რომ ვთქვათ, რომ დამაკმაყოფილებელია ეს მაჩვენებელი. საქმისადმი გულგრილად განწყობილი რწმუნებულები, პირველ რიგში არის ავტორიტეტი, რომელიც ამათუ რწმუნებულს გააჩნია და პასუხისმგებლობის გრძნობა. თუ არაკვალიფიციური სამშენებლო კომპანიები, რომლებიც შავ სიაში მოხვდნენ. გაათვა თუ არა ყველა კომპანიამ სათანადო თმაზე დაკისრებულ მოვალეობას თავი და ხომ არ გამოიკვეთა კომპანია, რომელთანაც სამომავლოდ აღარ ითანამშრომლებს. კი, რა თქმა უნდა, გამოიკვეთეთ. უყურეთ პარასკევს 20 საათზე სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეულ გადაცემაში კვირის არცერთი.